სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. მოგესალმებით, დღეს ორ შაბათია და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე, მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. წელს უჩვეულოდ თბილი და უნალექო ზამთარი იყო. არც ბოლო სამთვის განმავლობაში და არც 2014 წლის ბოლოს უხვი ნალექი არ ყოფილა. სოფლის მეურნეობის სპეციალისტების თქმით, ნიადაგი გამომშრალია. სპეციალისტები ასევე ვარაუდობენ, რომ თბილი და უნალექო ამინდები შემოდგომით მიღებული მოსავლის რაოდენობასა და ხარისხზე აისახება. რა უარყოფითი მხარე აქვს უჩვეულოდ თბილ და უნალექო ზამთარს? რა პრობლემებს უქმნის გაზაფხულის გვალვა მოსავალს და რა ზიანს მიაყენებს როგორც საძოვრებს, ასევე მცენარეებს უნალექო ამინდები? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტები, ბატონი პავლე გიქოშვილი და ნუგზარ კაველიძე. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო პავლე, წელს საკმაოდ თბილი ზამთარი ჰქონდა. ფაქტობრივად აპრილის დასაწყისამდე თოვლი და წვიმა იშვიათად იყო. წვიმიანი ამინდები მხოლოდ აპრილის პირველი ორი კვირის განმავლობაში დაფიქსირდა. და რა უარყოფითი მხარეები აქვს, აი, უჩვეულოდ თბილ ზამთარს? მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ნალექია, როდესაც ზამთარი უნალექო არის, გარკვეულწილად გავლენას ახდენს მოსავლიანობაზე. მაგრამ მინდა აღვნიშნო, უნალექო ზამთარი ძირითადად მოქმედებს მარცვლეულ კულტურებზე და საძოვრებზე. ამ შემთხვევაში საძოვრებზე შეიძლება ქონდეს, რა თქმა უნდა, დაბალი მოსავალი ბალახის და პლუს ის მცენარეები, რომელიც შემოდგომით ითესება მარცვლეული კულტურები, გარკვეულწილად დაბალ მოსავალს მოგცემს. აი, სხვა კულტურებზე რაც შეეხება სათოხნი კულტურები, მინდა გამოყო, ეს არის კარტოფილი, ჭარხალი, სათოხნი, ამ შემთხვევაში ვინ აღარავინ არ თოხნის, მაგრამ ესე ქვია, სათოხნი კულტურები, ჭარხალი, სტაფილო, კარტოფილი, თუნდაც ხემცენარეები, ბაღი, ხეხილი. ეს არ არის დამოკიდებული ზამთრის ნალექიანობაზე. ანუ თუ არ მურწყეთ ჩვენ ეს კულტურები, რა თქმა უნდა, მოსავალი შედაც არ გვექნება, ამიტომ ჯობია მურწყოთ. ერთადერთი, რაზედაც გავლენა ექნება თბილ ზამთარსა და უნალექო ზამთარს, ეს არის მარცვლეული კულტურები და საძოვრები. დანარჩენი კულტურა აუცილებლად უნდა მოერწყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მესმის, ზამთარში რაღაცა გარკვეულწილად ნალექი გროვდება ნიადაგში, თუნდაც ამ სათოხნი კულტურებისთვის, მაგრამ ეს მაინც საკმარისი არ არის. უნდა მოერწყოს ვეგეტაციის პერიოდში. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ დავიღვნებით იმას, რომ არიქა დიდი ნალექი იყო ზამთარში და ჩვენ მოსავალს მივიღებთ. ამიტომ მაინც უნდა მოერწყოს და დაველოდოთ გარკვეულ მოსავალს. საძოვრებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ უფრო დეტალურად. ბატონო ნუგზარ, რა პრობლემებს უქმნის გაზაფხულის გვალვა მოსავალს? ამ თავითვის მინდა ვთქვა, რომ ანუ ხდება ის, რა ქვია, მღრნელების, დამამნებლების პოპულარიზაცია, გამრავლება, იმიტომ რომ ზამთრის ყინვები, თოვლი, ზოგადად გაზაფხულის წვიმები ნაწილობრივ მაინც ანადგურებს მღრნელებს და ამით შესაბამისობაში რაღაცა ნაწილი იღუპება. მეორე მხრივ კიდევ მინდა ვთქვა, რომ 55 წლის კაცი ვარ და ესეთი ზამთარი საერთოდ არ მახსოვს. არ მახსოვს საერთოდ, რომ შემოდგომით წვიმები არ ყოფილიყო, ალბათ გახსოვთ შემოდგომით წვიმები საერთოდ არ იყო და საერთოდ არ მახსოვს სამცხეში, რომ ასეთი ის ზამთარი ყოფილიყო. ანუ თითქმის თერმოზამთარმა ისე განვლო, რომ ერთხელაც კი არ მოსულა თოვლი. ეს გარკვეულწილად, აგერ ბატონო პრობლემა აღნიშნა, კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო, რომ გარკვეულწილად მოქმედებს, რა თქმა უნდა, საშემოდგომო და საგაზაფხულო მარცვლეულ კულტურებზე, ანუ იმ კულტურებზე, რომლებიც არ იწყება რა. ფაქტიურად საშემოდგომო ხორბალი და გაზაფხულის ქერი და ხორბალი სამხრეთ ჯავახეთში არ იწყება. მეორე, კიდევ ერთი ფაქტი მინდა აღვნიშნო და საგულისხმოა, ის რომ ანუ ზოგადად როგორ ხდება რა, ნებისმიერი კულტურის დათესვის შემდეგ ასეთია ტექნოლოგია და ასეც უნდა იყოს, რომ
აუცილებელია ჰერბიციდის შეტანის შემდეგ, რამოდენიმე დღის შემდეგ დაემთხვეს წვიმა, ან კიდე ტექნოლოგიის მხრივ ლაპარაკობ რა, ან კიდე მოხდეს ხელოვნური დაწვიმება. ჩვენ შესაბამისად ამის საშუალება არ გვაჩნია, არ გააჩნია ამის საშუალება, არ გააჩნია გლეხებს. ამიტომ ის ფაქტორი, რომ ნიადაგის ჰერბიციდების შეტანის შემდეგ უნდა იყოს წვიმები და აუცილებელია და უნდა იყოს დენი ნიადაგში უნდა არსებობდეს, ფაქტიურად ეს წვეთს იმას, თუ როგორ მუშაობს ჰერბიციდი ამა თუ იმ კულტურაში, ხო, ნიადაგის ჰერბიციდებზე ლაპარაკობ. ამ შემთხვევაში ნიადაგის ჰერბიციდების მოქმედება აბსოლუტურად კლებულობს და გლეხი დგება დილემის წინაშე. ადანაშაულეს ამ შემთხვევაში ან იმ კომპანიას, რომელი კომპანიის გინასგანაც შეიძინა ჰერბიციდები, ან კიდე ადანაშაულებს იმ წამას, რომელი წამალით შეიძინა. ამ შემთხვევაში ფაქტიურად არც ორგანიზაცია, არც ის ორგანიზაცია და არც მომწოდებელი და არც ეს პრეპარატი ფაქტიურად რა არ არის ისა დამნაშავე, მაგრამ რას იზავ რა, გრეხი ყოველთვის ნახულობს ამის საშუალებას, რომ დაადანაშაულოს. ან მომწოდებელი, ან კიდევ გებზოთ ის პრეპარატი, არსებობს ეს ტექნოლოგია და ამის ტექნოლოგიების გათვალისწინება უნდა მოხდეს. ასე კიდევ აგერი ლაპარაკი იყო მცენარეებზე. ზოგადად ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში ფაქტიურად ქვედა ზონაში ვლაპარაკობ მე, ფაქტიურად ულწყავში ჩვენ არაფერს არ ვთესავთ რა, ასე გარდა საშემოდგომო კულტურებისა. ამიტომ ნებისმიერი კულტურა ეს, ნებისმიერი კულტურა დაწყებული კარტოფილიდან და დამთავრებული ხახვით, ყველა კულტურა იწყება. ზოგადად იმაზეა დამოკიდებული, როგორ მოწყობთ. ეხლა არის კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც გვერდს ვერაულით რა. იმ შემთხვევაში, წვიმების შემთხვევაში, თქვა თუ უნდა მოწყულიყო მთელი სეზონის განმავლობაში 3ჯერ და 4ჯერ, ამ შემთხვევაში უკვე წვის პერიოდი და რაოდენობა იზრდება. ეს უკვე დანახარჯებთანაა დამოკიდებული, იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში ხდება ეს, რა ქვია, პომპებითა და საკაჩებით ხდება წვა. და ამიტომ ესაც უკვე რა თქმა უნდა შემოსავალზე მოქმედებს და გლეხის ჯიბეზე მოქმედებს. მხოლოდ და მხოლოდ ეს. ანუ თქვენ ურჩევთ მაყურებელს გლეხებს, ასე რომ ვთქვათ, უფრო ხშირად მორწყონ მოსავალი, იმაზე ხშირად, ვიდრე ამას აკეთებდნენ ხოლმე. რა თქმა უნდა, ზოგადად მაგალითად წინა წლებში თუ ხდებოდა ამა თუ იმ კულტურის და ბაღის და ბაღჩეული კულტურების მორწყვა, თუ ხდებოდა 3ჯერ და 4ჯერ, თუნდაც კარტოფილების მორწყვა თუ ხდებოდა 4ჯერ, ამ შემთხვევაში წლემადელი წლიდან გამომდინარე ფაქტიურად უნდა მოხდეს 7ჯერ და 8ჯერ, იმიტომ რომ ფიზიკურად აი ახლა ტენი ნიადაგში არ არსებობს რა. აი ახლა ახალციხეში და ახალციხეს მიმდებარე ტერიტორიებზე კიდე იყო რამოდენიმე ჯერ, იყო პატარა ნალექი, მაგრამ აი ასპინძის და სოფლებში საერთოდ არ ყოფილა. ანუ წვიმა, რომ ვთქვათ, რომ წვიმა იყო, გამორიცხულია რა, საერთოდ არ ყოფილა. ამიტომ ის ჩათესილი მარცვალის, რომელიც ახლა ფაქტიურად ჩაიდო ნიადაგში, ჩაიდო, იმას ჭირდება ზოგადად ტენი, რომ გაფუვდეს, გაიზდეს, გასკდეს და გამოვიდეს რა. თუ ტენი არ იქნება, ანუ ის ჩადებული მარცვალის, ახლა მე ვლაპარაკობ ხახვზე, რომელიც ითესება, ვლაპარაკობ ჭარხალზე, სტაფილოზე, სიმინძზე, ლობიოზე, ფაქტიურად თუ ტენი არ ექნა, ხო ეს მცენარე არ ამოვა არანაირად. ამიტომ ესეც გლეხის ზარალია და ახლა სანამ გლეხი მოიფიქრებს იმას, რომ აუცილებელია და უნდა მოერწყოს, ხო ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს რა, რაღაცა დანაკარგებთან აუცილებლად გვექნება ლაბარაკი. თუმცა ყოველას არ მიუწვდება ხელი, ვთქვათ, სარწყავ სისტემასთან, ზოგიერთ მუნიციპალიტეტებში მოუწესრიგებელია სარწყავი სისტემები ზოგიერთ სოფლებში და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს გლეხი? გამოდის რომ მოსავლის გარეშე დარჩება? რა თქმა უნდა, მოსავალი შეუმცირდება. თუ არ აქვს სარწყავი მიწები და თუ ბუნებამაც არ უშველა, ესე ვთქვათ, ანუ წვიმა არ მოვიდა, რა თქმა უნდა, აღმოცენება ნაკლები იქნება. თუ რაც აღმოცენდება და ვეგეტაციის პერიოდში ისევ და ისევ ტენი არ იყო, ანუ ვერ მოწყო ფერმერმა და ისევ წვიმა არ მოვიდა მთელი ზაფხულის პერიოდში, რა თქმა უნდა, მოსავალიც ნაკლები იქნება. ანუ აღმოცენდა ნაკლებად, მერე მცენარე ვერ გამთარდება წყლის გარეშე და დაბალი მოსავალი იქნება და ამ ყველაფერს სავალალო მდგომარეობამდე მიყავს გლეხის მდგომარეობა. მოსავალი იქნება დაბალი. აი მღრღნელები ვახსენეთ და როცა საკმაოდ თბილი ზამთარია, ვიცით რომ მღრღნელები ამოდიან მიწის ზემოთ. და იქნებ ვურჩიოთ ფერმერებს, როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა დაიცვან თავი მღრღნელებისგან და აი სამცხე-ჯავახეთში გავრცელებული კულტურებიდან, რომელი მოსავალი როგორ უნდა დაიცვან? და ზოგადად თქვენ ალბათ იცით, რა ჯდება მღრღნელებისგან დაცვა? ანუ ზოგადად იმაზე რომ ვილაპარაკოთ, აი ზეხან მე ვთქვი და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, იმ შემთხვევაში, როდესაც არ არის ყინვები, არ არის თოვლი, არ არის გაზაფხული, სტაბილური წვიმები არ არის, ამ შემთხვევაში, ხო, მე ხო გითხარი, მღრღნელების რაოდენობა, გარკვეული რაოდენობა შეიძლება თამამად ითქვას, რომ 40-50% ნადგურდება. ამ შემთხვევაში აი ახლა დღეს მე მიხდება ნაკვეთებში გასვლა და საშინელება პირდაპირ, აი საშემოდგომო ხორბლებში აბსოლუტურად მღრღნელების გამო ზოგადად ხრილია. ეს არის საყოველთაო პროვინცია, თითოეულმა გლეხმა უნდა გაითვალისწინოს, თითოეულმა ფერმერმა უნდა გაითვალისწინოს
თვალისწინაზე უნდა მოხდეს მღრნელების საწინააღმდეგო დამუშავება. Ну არსებობს ერთი პრიმიტიული ძალიან ძველი პრეპარატი არსებობს თუთის ფოსფატი და არსებობს ძალიან ბევრი საშუალება თუნდაც ჩვენ ქსელში რომლითაც ყველა აბსოლუტურად ყველა ნაკვეთი უნდა შეიძლება წინააღმდეგ შემთხვევაში მე ამის გარანტიას ვაძლევ თუ ასეთი გაზაფხული გაგრძელდა და ზაფხული ასეთი გაგრძელდა ჭარხლის იმის რა ქვია კარტოფილის სტაფილოს თუნდაც საშემოდგომო კულტურების იმის რა ქვია სიმინდის აღების ალბათ დაახლოებით 30-35% დაზიანებული იქნება. გამომდინარე იქიდან რომ მღრნელები საერთოდ აქტიურად მრავლდებიან გვალვიან პერიოდში. რა შეეხება ბალახს? აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა დავიცვათ საძოვრები? საძოვრებს ვერანაირად მღრნელების გან თუ? არა, ზოგადად აი ასეთი გვალვიანი ამინდებს. გვალვისგან ვერ დავიცავთ, იმიტომ რომ საძოვარია და ტერიტორია პირველ რიგში საძოვარი ფერმერის არ არის, ეს არის სახელმწიფო და ფერმერი ვერ მოulis ამ საძოვარს. მეორე, საძოვარი ძალიან დიდი ტერიტორია არის და ფერმერს უბრალოდ არ უღირს და ვერც მოulis და ფერმერთა ჯგუფიც კი ვერ მოulis, იმიტომ რომ ძალიან დიდი ტერიტორია, იმას მოწყვა უნდა, იმას განუყირება უნდა, რომ მოსავალი მოგცეს, ანუ ბალახი გაიზარდოს იმ დონეზე, რომ პირუტყს წაადგეს. და ყველაფერი ეს, ანუ მოურწყველობა, გამოკვება, ყველაფერი ეს უარყოფითად მოქმედებს ამ საძოვარზე და პლუს ის, რომ ფერმერის არ არის ეს ტერიტორია და ფერმერი ვერასდროს ვერ მოulis ამ ტერიტორიას. ამიტომ რჩება საძოვარი მოულელი, დაკნინებული, დაბალმოსავლიანი და პლუს ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვალვასთან გვაქვს საქმე, უკვე უარესი ხდება და რა თქმა უნდა, იქ მოსავლიანობა ეცემა და უბრალოდ მაინც ფერმერი, რა თქმა უნდა, ფერმერი იზარალდება ამ შემთხვევაში, მაგრამ უბრალოდ ფერმერს არ შეუძლია ამისი მოვლა. რაც შეეხება ხეხილს, აი როგორ იქნება წლევანდელი წელი ხეხილისთვის, მით უმეტეს მაშინ, როცა აპრილის დასაწყისში მოთოვა და ხომ არ აისახება ეს ხეხილის მოსავალზეც? ფაქტიურად უნდა გითხრათ, რომ ანუ საგაზაფხულო ყინვები და ამ თოვლით აბსოლუტურად არანაირი ხეხილი არ დაზიანებულა და არ დაზარებულა. ერთმნიშვნელოვნად მინდა ვთქვა და ეს რა თქმა უნდა გადაწყვეტილია, რომ ბაღი ზოგადად უნდა მოირწყოს რამოდენიმე მთელი წლის განმავლობაში, უნდა მოხდეს ხის ძირებზე სასუქების შეტანა. აზოტი, ფოსფორი, კალიუმი და მოხდეს მასიური წამლობა ამ ხეს. ზოგადად ეხლა რო გითხრათ რა ძალიან დიდი ბაღები სამხრეთში, ანუ სამცხე ჯავახეთში ჩვენ ეხლა აღარ გვაჩვენია გარკვეული წილი მისდევს მებაღეობას, ხდება ამ კულტურის რა ზოგადად ბაღჩე ესა ბაღების განახლება ხდება და ალბათ გარკვეული პერიოდში შემდეგ რაღაცა ბაღების რაოდენობა გვექნება სამცხეში. საერთოდ ამ პროგრამაზე სახელმწიფოც მუშაობს და მე ფიქრობ და ეგრე მიგვაჩნია რომ ამოდენიმე წლის შემდეგ ალბათ ეს ის რა ქვია ეს პროგრამა ხელ შეუწყობს და სამცხე-ჯავახეთში გვექნება ბაღების დიდი რაოდენობა. გამომდინარე იქიდან რომ ტრადიციული ის არის რა ქვია დარგია მებაღეობა, ერთდროს სამცხე-ჯავახეთი ფასდებოდა ბაღებით, მრავალწლიანი მრავალ ჰექტარზე იყო გადაჭიმული ვაშლის ბაღის იდეალური ბაღები ჰქონდა, თუთის ბაღები ჰქონდა, თუნდაც ასპიძის რაიონში ტერასებზე გაშენებული. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის დამოკიდებული ბუნებრივ კლიმატურ პირობებზე, იმიტომ რომ ბაღები ოთითგან ირწყობოდა და ირწყობოდა მასიურად მთელი სეზონის განმავლობაში და ეს ვერავით არ ზეგავლენას ვერ იქონიებს აბსოლუტურად რა. კი ბატონო, ბატონო პავლე, ხომ არ ხომ ვერ გაიხსენებთ ბოლო წლების განმავლობაში ასეთი უჩვეულო ზამთარი თუ ყოფილა, უჩვეულო თბილი ზამთარი თუ ყოფილა და მაშინ მოსავლიანობა რამდენად იყო? Ну, როგორც ესეთი აი ესეთი მსგავსი ანუ იმდინარე წელს რაც იყო ზამთარი, ესეთი მსგავსი ზამთარი მე არასდროს არ მინახავს, თუმცა რბილი ზამთარი იყო ხოლმე, დაახლოებით ალბათ 3 ან 4 წლის უკან. შეულებრივად იყო რბილი ზამთარი, იყო თოვლიანი, ნაკლებ ყინვიანი, მაგრამ უნალეკო ზამთარი ალბათ მე პირველად ნახე. და იქნებ ვურჩიოთ ფერმერებს, რომ შევაჯამოთ ბოლოს ვურჩიოთ ფერმერებს, როგორ მოიქცენ წელს იმისთვის, რომ კარგი მოსავალი მიიღონ? ფერმერებისთვის რჩევა არის ესეთი. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გამოიკვებოს ის ნათესი, რაც თვითონ დათესეს. გამოკვება ეს ნიშნავს კომბინირებული სასუქებით გამოკვებას. ფერმერები მხოლოდ და მხოლოდ გვაყოფილდებიან აზოტიანი სასუქებით გამოკვებით. აზოტიანი სასუქი
ანუ ეს არის აზოტიანი სასუქის გამოყენება, ეს არის ცალსახად კვება, ანუ ერთი საკვების მიწოდება და მცენარის კიდევ სხვა საკვები ჭირდება, რა თქმა უნდა, ამას ფერმერები ვერ აწოდებენ, ან ზოგს არ შეუძლია, ან ზოგს არ მიაჩნია, რომ ეს ჭირდება და ფერმერებმა, რა თქმა უნდა, ეს უნდა გაითვალისწინონ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ბუნებრივი უარყოფითი გავლენასთან გვაქვს საქმე, ხო, მცენარე როდესაც კარგად ნაკვებია, ეს ბუნებრივი უარყოფითი გავლენა შეუძლია მცენარემ ადვილად გადაიტანოს გვალვაც, უწყლობაც, ან წყლის დაგვიანება, რა თქმა უნდა, სასურველი არ არის უწყლობა, მაგრამ მცენარეს ეს შეუძლია გადაიტანოს გარკვეულწილად კარგი გამოკვების ხარჯზე. და რა თქმა უნდა, თუ გამოუკვებავთ და თუ მერე ან ურწყავ ნიადაგებში წვიმა მოვარ, რა თქმა უნდა, უკეთესი მოსავალი იქნება. თუ მოურწყავთ, უკეთესზე უკეთესი მოსავალი იქნება. ამიტომ პირველ რიგში საჭიროა გამოუკვება და მერე ან მოურწყვა, ან დაველოდოთ ბუნებას, რომ წყალი მოგცეს წვიმის სახით. ბატონო, ნუ გზარ სამცხე-ჯავახეთში გავრცელებული კულტურებიდან, რომელ კულტურას უფრო ახასიათებს გვალვაგამძლეობა? ზოგადად მარცვლეულ კულტურებზე აქ ლაპარაკი, ანუ საშემოდგომო ხორბალზე, კერძზე შეიძლება ლაპარაკი, რომ გვალვას უძლებს. ახლა თქვენ იცით რა, დღესდღეობით კარტოფილი იწარმოება სამცხე-ჯავახეთში დიდი რაოდენობით და არ უნდა ვთქვათ, რომ კარტოფილი არის გვალვაგამძლე. აი ციხან ბატონმა პრობლემა აღნიშნა და მინდა ერთხელ კიდე დავედასტურო იმაში, რომ ანუ იმ მინერალების უკმაყოფილება, რომელიც არ აქვს ფაქტიურად ნიადაგში, არ არსებობს. აი ზოგადად ლაპარაკია კალციზე და კალზე, აი კალციის და კალის რაოდენობა ნიადაგში, ანუ გვალვის წრეს გარკვეულწილად ამცირებს. ეს უნდა გაითვალისწინოს ჩვენმა მაყურებელმა, უნდა გაითვალისწინოს და აუცილებლად უნდა მოხდეს ფოსფორისა და კალიუმისა და კალციის შეტანა ნიადაგებში. მეორე, საერთოდ არ არსებობს რა ისეთი კულტურები, რომელიც გვალვას გაუძლებს. ეგეთი არის მაგალთად ეგეთი კულტურა შურია, რომელიც გვალვას უძლებს, მაგრამ აი გამომდინარე წლევანდელი ზაფხულიდან და გაზაფხულიდან თუ ასე გაგრძელდა, უნდა ვივარაუდოთ, რომ ფაქტიურად არც ხორბლის, არც ქერის, არც შურის მოსავალი არ გვეკრება. ფაქტიურად არ მოხერხდება კომბაინის ნაკვეთში შეყვანა, ღმერთმა დაგვიფაროს. მაგრამ თუ რა თქმა უნდა წვიმები იქნა გამომდინარე იქიდან, აუცილებლად გვექნება მოსავალი. მაინც კაცი იმედი ცოცხლობდა, არ ჩვენმა ფერმერებმა და გლეხებმა იმედი არ უნდა დაკარგონ. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით თუ რა უარყოფითი მხარე აქვს უჩვეულოდ თბილ და უნალექო ზამთარს და რა ზიანს აყენებს მოსავალს გაზაფხულის გვალვიანი ამინდები. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მოსავალი რაც შეიძლება ხშირად უნდა მოურწყოთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტები ბატონი პავლე გიქოშვილი და ბატონი ნუგზარ კაველიძე. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით.